ეთერშია ჩვენი ტრადიციული წინასახალხო განაცება არის 2020 რომელსაც უძღვები მე თაკომელიქიშვილი და მსურს წარმოგიდგინოთ აი ახლა ჩვენი მორიგი სტუმარი მშვენიერი ქალბატონი ნიჭიერი მომღერალი ფატი ბროლაშვილი რომელიც დღეს გვესტუმრა ესტუმრა ჩვენს გადაცემას გვექნება ცოცხალი შესრულება და ნუ თავისთავად ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ ექსკლუზივის სახით ჩვენს გადაცემაში ჩვენს უდარდელ ტალღაზე ფატი მოგესალმები საღამომშვიდობი Როგორ ხარ, როგორ განწყობაზე ხარ და როგორ მიდია შენი? ძალიან კაი განწყობა. წინა სახალხო განწყობა როგორი გაქვს? ნორმალური. გიყვარს ახალი წელი? კი, როგორ არ მეყვარს. არის ერთ-ერთი შენი საყვარელი დღესასწაული? Ну, ესე არ ვიტყოდი რა. ყველა ახალი წელი არის ჩემთვის კარგი. და რაღაც ახალს ელოდები, ხო? Ара, განსაკუთრებულად არაფერს. Моди, санам ახალი წლის საახალწო ტრადიციებზე ვისაუბრებდეთ, მე მინდა ერთად რაღაცნაირად შევაჯამოთ ეს 2019 წელი, როგორი იყო შენთვის, იქნებ გითხრა, ეხლა თვალი უცბად რომ გადავავლოთ 2019 წელს. Угу. Პეური მეგობარი შევიძინე. Да, რა ვიცი. Чем пирату карьераში წინსვლა მქონდა და ბევრი ახალი სიმღერა დაიწერა, დაპრემიერდა, გაჟღერდა, ხალხმა შეიყვარა და შენ ბედნიერი ხარ. კი, რა თქმა უნდა და ბევრი მეგობარი შევიძინე. Угу. Რაც მე მაბედნიერებს და ეს იყო ჩემი მიზანი, რომ მქონდეს ყველასთან კარგი ურთიერთობა, თბილი ურთიერთობა, ბევრი ადამიანი მყავდეს მეგობარი და რა ვიცი. გასაგებია. კარგი, დღეს გვექნება ცოცხალი შესრულება და მე ვიცი, რომ ძალიან კარგი სიმღერა შეასრულებ შენ ეს სიმღერა. ვიცით, თუმცა ჩვენს ტალღაზე არ ჟღერს ეს სიმღერა ჯერჯერობით, აქვე ამასაც დავამატებ. ანუ სატელევიზიო პრემიერა იყო ამ სიმღერის, ეს გახლავთ დუეტი ხომასია. კი, ეს დუეტი მალხაზ მელქუაშვილთან ერთად ჩავწერე. ანუ მეგობრობდით მე და მახო და მეგობრობთ, რა თქმა უნდა, ისე. გვინდო და რაღაც დუეტი გაგვეკეთებინა და სამი სიმღერა ვაჩვენე. ჩემი საავტორო სიმღერაა და სამი სიმღერა ვაჩვენე. გემოვნებას არუჩივის მალხაზ მელქუაშვილი. კი, აშკარად მივხვდით. მოეწონა ეს სიმღერა ძალიან და ჩავწერეთ. სხვათა შორის არც ველოდიასე 10 დღეში მილიონზე მეტი ნახვა ჰქონდა. მე როგორც ვიცი და მახსოვს, ესე იგი სატელევიზიო პრემიერა იყო თუ არა ამ სიმღერაზე, იმ საღამოსვე ძალიან ბევრი ნახვა ქონდა. ძალიან ბევრი ნახვა ქონდა, კი, და ეხაც რა ვიცი 3 მილიონს გასცდა, როგორც ვიცი, ნუ უკვე აღარ. ერთი აქ ვიცი, რომ ძალიან მოეწონა ხალხს და შეიყვარა რა და ეს სიმღერა რა თქმა უნდა არ დაიდარდოს. გრძნობდი აი რაღაცა ეს სიმღერა რომ იწერებოდა, რომ აი ესეთ არა სიყვარულს დაიმსახურებდა. არა, არა, იმიტომ რომ რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ სხვა სიმღერებს მაქვს ისეთი დაუშვათ, რომ მსგავსი რეაქცია ქონოდა. თუმცა უფრო მეტი რეაქცია შეიძლება მქონდა, რა ეს, ხო. მაგრამ ეს აი რასაც არ ველ ამ სიმღერაზე არ ველოდი, რომ ასეთ მოწონებას დაიმსახურებდა და ასე სხვათა შორის მადლობას გადავუხდი მალხაზ მელქუაშვილს, რომ ჩემი საავტორო სიმღერა შეასრულა ისე, როგორც ეკუთვნოდა. ანუ მე ცოტა ის ვარ, რა კრიტიკოსი ვარ და ჩემ სიმღერას როცა ვინმე მღერის, ყოველთვის მაინტერესებს როგორ ანაირად და მე მომეწონა და თბილად, თბილად. მოდი ეს ვთქვი, ყოველას ვერცანტობ შენ სიმღერას. ეხა გეტყვი, შეიძლება ისე ზოგადად მინუსი გამომართონ და რესტორანში და სადმე შეასრულონ და ისეც ცოცხლად იმღერო რაღაც, ანუ მაგას არ ვაქცევ ყურადღებას, მაგრამ როცა დუეტს ვაკეთებ, ყოველთვის ჩანაწერი როცა კეთდება და რაღაც, ყოველთვის პასუხისგებელი ვარ ჯერმანტო ჩემ თავთან. იმიტომ რომ ის უნდა იყოს ისეთი, როგორიც მე მინდა. და ანუ შენ გმაყოფილი ხარ ამ შემთხვევაში, მან როგორც სიმღერა და შეასრულა ეს სიმღერა. კი, ძალიან თბილად, ძალიან ტკბილად და ბოლო ჯამში ძალიან მაგარად კარგი სიმღერაც გამოვიდა და ხალხმა შეიყვარა, რა სათავარი ველოდი. ხო, ნუ ველოდი კი, რომ ხალხი შეიყვარებდა, მაგრამ ასეთ დიდ მოწონებას აი ესე მცირე დროში თან, მოდი ესეც ავღნიშნოთ. კი, ძალიან მოკლე დროში, ანუ მე როგორ იყო, იცი? სიმღერა გავიდა, სიმღერის ან გათენდა და ჩემი დილა იყო უკვე სხვანაირი. ან გარეთ რომ გამოვედი, უკვე სულ სხვანაირად შეიცვალა. სამსახურში რომ მივდიოდი რაღაც, ანუ
ქსაურობის დროს რაღაცა უკვე ძალიან ბევრი სითბო მოდიოდა, სიყვარული მოდიოდა, ასე ვთქვათ, ამ სიმღერამ შეცვალა. Да, это же не автор симгера, да, родис дацере, гахсос, ану, шен тки ро ай шен рагаца махос, чвене сами симгера ро аерчия. Ძალიან დიდი ხანია დაწერილი, ეს სიმღერა ალბათ 1-2 წლის წინ დაწერილი და ანუ ვერ მოვაბით თავი რო ჩაგვეწერა. Ну, ძალიან ბევრ მეგობარს მოეწონა ეს სიმღერა და უთქვია ურაკა ის სიმღერა დუეტი ხო არ გავაკეთოთ, მარა უკვე მახოსთან მქონდა მე ნათქვა მახომ რად გამთხოვა რო ეს სიმღერა გავაკეთოთ. Махостан ვიყავ უკვე შეთანხმებული და არ გაისტუმრე? Კი, რა თქმა უნდა, ხა როცა ადამიანს დაპირდები, და შეასრულო. Კი, უნდა შეასრულო და ასე მითხრა მახომ კიდევაც რა, ანუ ფათი თუ ასეთ მოწონებას დაიმსახურებ და ნეტა ცოტა ადრე ჩაგვეწერა. Мара ვერ მოვაბით თავი. Სიმღერა სახელწოდებით? Ратом შემიყვარდი, ратом. Ратом შემიყვარდი, ратом. Фати Бролашвили, საავტორო სიმღერა ჩვენს ეთერში.